გამარჯობა. დღეს თუ შევხედოთ პროცესორის ცოტაფრო წინ წასულ ვერსიას წინასთან შედარებით. თუკი წინა ვიდეოები ნახეთ, შემჩნევთ რომ აქ რამდენიმე სხვადასხვა მოდულები არის დამატებული. სამი მოდულია, მეოთხე გარე მოდულია. ეს არის სტეკი, სტეკს არ ვიყენებ ამ შემთხვევაში ამ სიმულაციისთვის. რანდომ გენერატორი, ეს რანდომ რიცხვები რა ამ შემთხვევაში დაგჭირდა, ამას ვიტყვი რა როლი შეასრულა რანდომმა. ტაიმერი, რომელიც დასაწყისიდან ითვლის რა რიცხვი მიმდინარეობდა. ეს რამდენიმეჯერ უნდა რესეტდება მთელი ამ სიმულაციის განმავლობაში, იმიტომ რომ უბრალოდ არ ყოფნის ციფრები. ახლა თორე პრინციპი ეს როგორი იხატება აქ არის ასეთი. RAM-ში წერია, თავად მეხსიერებაში წერია, თითოეულ სვეტზე რა პიქსელები უნდა იყოს ჩართული და რა არა. პროცესორი თითოეულ ამ ინფორმაციას ერთ 16-16-ზე. ანუ შეგვიძლია რომ 16 ცალი ადგილი შევინახოთ RAM-ში და თითოეული მათგანი შეინახოს ერთი მაღალი სვეტის ინფორმაციას. სადღაც RAM-ში წერია ეს თიმინდეობა 0 1 0 0 0, მე რაკ 1 0 1 1 1 0 1 0 და აშემდეგ ბოლოში 0-ები, აქაც 0-ები და აქაც 0-ები. ეს ყველაფერი ცხადია არის ადამიანის თვალისთვის შემჩნეველი, თუ დისპლეიზე არ გამოვიტანეთ ასე და ამან კაი დიდი ხანი წაიღო რომ შემდგინა ეს ნახაზები, ანუ დაწერო რიცხვები. ეს შედარებით ძნელია, ამიტომაც ამდე კიდე გავაკეთე ასე. აქ უფრო გრაფიკულად ყველაფერი ჩანს, ანუ აქ დავაწერეთ ერთ-ერთ bits, bits შეიცვლება 0-დან 1-ზე, შეგვიძლია დავაჭიროთ აქ. ფაქტობრივად ამით დაიხატ, ანუ ოღონდ ეს ყველაფერი არის წაღირავებული. ეს არის ვერტიკალურად, ვერტიკალი ამ შემთხვევაში 100 არის. ანუ აქ აქვს ეს საცეცები, უცხო პლანეტელს. ესეთი. და თითოეულ ადგილზე ახლა აქედან ამის გადატანა შეიძლება ცხადია ჰექსადეციმალში, მაგრამ ჰექსადეციმალში ამის გადატანა არის შედარებით ძნელი. კალკულატორით შეგვიძლია გავაკეთოთ ეს. ანუ უბრალოდ შეხედეთ, აი მაგალითად, აქ აუცილებლად უნდა იყოს 1 ცალი f. აქ იქნება 0 და ეს არის პირველი ნაწილი, პირველი 4-ეული, ბიტის 4-ეული არის 4 + 1 უნდა იყოს 5. მოდი ვნახოთ არის თუ არა ეს ასე, რომ არა გვიბლანდოს, ამას უნდა შევერთდეს. აჰ, დამეკარგა. ნუპ. მოკლედ, აი 5f0. ახლა ეს თურმე უკავშირდება გრაფიკულად აი ამ მონაკვეთს. შეგვიძლია გავიაზროთ კიდევაც, ანუ ეს არის 0-ები, აქ არის f და მე არის 5 და მე არის 0. თუმცა ასე აგება არის ძალიან ძნელი, ამიტომაც ასე გავაკეთეთ და აქ ნაპირდაპირ ჩანს. ახლა შემდეგი ნაწილი. CPU. CPU რას აკეთებს? ყოველ თავისი ერთი, ყოველ ერთი ციკლის განმავლობაში, ანუ ჯერის გავითვალისწინებთ, რატომ მეორდება? იმიტომ მეორდება, რომ პროგრამის ბოლოში როგორც კი ჩავა, იქ იზრდება რიცხვი, როგორც კი ჩავა პროგრამის ბოლოში, გადახდება 0-ზე. გავუკეთე სპეციფიური ბრძანება jump, ანუ უპირობო გადახტომა, უპირობო გადახტომა 0-ში. როგორც კი ბოლოში მოვა, იგი უპირობოდ ყველანაირი პირობის გარშე გადახდება უკან. ეს ისო საშუალოს მისცემს, რომ თავიდან დაიწყოს ოპერაცია და საბოლოო ჯამში გვაქვს შედეგად აი ეს. რაღაც მომენტში ხდება ეს წითელი, ეს არ არის კარგი, ეს გამოსასწორებელია, როგორც ჩანს. რაღაც ორი ელემენტი ერთმანეთთან არ არის თანხვედრაში, მაგრამ ეს არაა პრობლემა. ამას გამოსწორებთ. ახლა კოდი, თვითონ ამისი კოდი არის საკმაოდ გრძელი. შეგვიძლია ჩავხედოთ როგორია. იწყება ასე და რაღაც, აჰა, რაღაც კანონზომიერება მაინც არის, დიაგონალზე დაემთხვა. გადასარევია. ყველაფერი იწყება პირველი ნაწილით, ანუ ეს არის ჰექსადეციმალი. ეს ნომერი ნიშნავს 8 ცალ ბიტს. ანუ აქ პირველ ადგილზე წერეს 0-ები, მე 3-ის აღნიშნული 4 ცალი ბიტი, მე ეს 0-ების და 0-ების. პირველი ბრძანება ნიშნავს, რომ 0 რეგისტრში, ანუ ამ რეგისტრში ჩაწერე პირველი სვეტის, ან რომელიმე სვეტის, ან რომელსაც განვიხილავთ ახლა, რომელიმე სვეტის მნიშვნელობა რიცხვით. რადგან თითოეული რეგისტრი ინახავს 16 ბიტს, თითო რეგისტრი შეუძლია შეინახოს მხოლოდ ერთი სვეტის მნიშვნელობა. ამიტომაც ვიუბნებით აქ, შეინახე რეგისტრი 0-ში 0-0. ეს ჩვენ შემთხვევაში ემთხვევა თავიდან როცა ხატია შუაში, Space Invader-ი, იმისთვის სრულია Serial Columns. ახლა მე ვიუბნებით, რა წერია 0-ოვან რეგისტრში, ის ადექიდა ჩაწერა GPU-ში, ანუ უკვე ეკრანზე გამოიტანე. ამის შემდეგ ვიმეორებთ იგივეს. ჩაიწერე რეგისტრი 3-ში აი ეს, ანუ ამას ჩაიწერე აი ეს, გამოიტანე. ამაში ისევ 0 რეგისტრში ჩაწერე შემდეგი, გამოიტანე.
ანდრეგის ჩაწერა შემდეგი. 7 იყო პირველი 00, 7 0 იყო სწორედ რომ პირველი ხაზი. შეგვიძლია შევამოწმოთ. პირველი არანულოვანი იყო, აი ეს. ზუსტად აი ეს 00 7 0 წერია აი აქ. აი აქ. ანუ ეს გვეუბნება რომ უნდა ჩავწეროთ რეგისტრში 00 7 0. და ასე შემდეგ ეს გრძელდება და გრძელდება. გრძელდება მანამდე სანამ Space Invader-ი არ გაივლის ერთ სრულ ციკლს, ანუ 16-ს. ან უნდა მოხდეს ესეთი რამე. Space Invader-მა უნდა იაროს შემოვიდეს და ზუსტად იგივე მდგომარეობაზე გაჩერდეს, სადაც იყო თავიდან. ამ დროისთვის ხდება სხვა რაღაც, აი აქ ირღვა უკვე. იქ აქ ირღვა ეს სიმეტრი, აქ ხედავთ რომ დიაგონალებზე რაღაც ჩანს, თითქოს იები ჩანს, იები არის დალაგებული დიაგონალზე, ეს მიმთითებლები არის, ყოველი მეორე ცალი არის მიმთითებელი, ანუ მომენტში ყოველი მეორე თავს გრაფიკის ერთეულს, GPU-ს. სწორედ ამის გამო ჩანს აქ ოდნავ დიაგონალებზე იები. და შემდეგ უკვე გამოდის რა. შემდეგ გვინდა რომ გავაკეთოთ დისინტეგრაციის ანიმაცია, ანუ თქვათ Space Invaders მოარტყეს ტყვია, ეს უნდა ჩამოვარდეს. ეს ნამდვილად ჩქარა ხდება, იმიტომ რომ ეს შედარებით უფრო მარტივი ოპერაცია და ამას ვერ ვასწრებთ ამის დანახვას. აი წესი და რიგით უნდა მოხდეს ასე. Space Invaders უნდა გაუქრეს ჯერ რაღაც წერტილები, უნდა გაქრეს, სანამ მთლიანად არ გახდება შავი მის ყველა პიქსელი. ამას ახერხებს random generator-ი. როდესაც ჩვენ ჩავდიოდ ბოლო საფეხურზე, ანუ აი ამ დონეზე, random generator-ი აგენერირებს რაღაც random რიცხვს. Random რიცხვი არის რაღაც პიქსელები, თეთრი, შავი, თეთრი, შავი, თეთრი, შავი. შემდეგ ჩვენ ვაკეთებთ აი ამ რიცხვის გრაფიკულად რაც უნდა იყოფილიყო სინამდვილეში იმასთან end ოპერაციას. ახლა end ოპერაცია ისეთი არის, რომ თუ 0-ზე მოხდა 1, მაინც 0 იქნება. ხოლმე შემთხვევაში შენარჩუნდება, თუ კი random-ის 1 დაემთხვა Space Invader-ის 1-ს, ანუ ფერს. მაგრამ ასე ხშირად არ მოხდება, შეიძლება random-ი იყოს 0 იმ ადგილზე. ამიტომაც ნელ-ნელა ჩვენ მოვილით, რომ უნდა Space Invader-ი წაიშალოს. და დაახლოებით ეგრეც ხდება, აქ იყო პატარა glitch-ი, ესე არ უნდა მომხდარიყო. RNG-ს სწორედ მაგას იზამს და ეს დაგვეხმარება ამაში. სერი პატარა დემონსტრაცია თუ როგორ შეიძლება ასეთმა მარტივმა პროცესორმა გააკეთოს ის საქმე, რასაც ფაქტიურად ახლა დღეს ეკრანზე უყურებთ. ჩვენი კომპიუტერები მუშაობენ. ახლა ეს ყველაფერი მუშაობს 2 კილოჰერცი, 4 კილოჰერცზე უბრალოდ სიმულაციისთვის არ ყოფნის კომპიუტერს სიჩქარე. 2 კილოჰერცი სიმულაცია შეუძლია, ანუ ეს ნიშნავს, რომ წამში, აი ამან, ახლა ვერც ხედავთ, აი ეს სიმულაციაში წამში იცვლება 2000 ჯერ. ამას ვერ ხედავთ. ნამდვილად ჩქარა ხდება ეს. აი ეს ტრიალებს წამში 2000 ჯერ. ამჯერ ამ შემთხვევაში მგონი ხო 4000, მით უმეტეს ვერ შემიჩნევთ. ეს ნიშნავს, რომ წამში უნდა გააკეთოს ამან რაღაც 2000 მცირე ოპერაცია და 2000 მცირე ოპერაცია იმდენად ცოტა არის წამში, რომ აი ხედავთ ასე სულელოთ რომ გადადის ეკრანი. მიიზლაზნება. ჩვენი ეკრანები მეორე მხრივ, შეგიძლიათ შეამოწმოთ ტელეფონით თუ გადავიღებთ ეკრანს, იქ იცვლება ზოგიერთ ტელეფონზე ჩანს, რომ ეკრანი ზემოდან ქვემოთ იცვლება ნელა. ზოგი ქვემოდან ზემოთ იცვლება, მნიშვნელობა არ აქვს. იგივე საკითხი, ჩვენი ეკრანი არის პატარა პიქსელებისგან შემდგარი და ეს პატარა პიქსელები თავისი რიგის მიხედვით იცვლება და აპდეიტდება. უბრალოდ ცხადია, რომ ეს ხდება, ეს ხდება გასაკეთებლად რო ჩქარა. ჩვენი კომპიუტერების სიხშირე არის 3 გიგაჰერცი, რაც არის 3 მილიონი წამში. და 3 მილიონი აპდეიტი წამში არის გაცილებით მეტი ვიდრე 2 კილო. ამიტომაც ეს რო 3 გიგაჰერციან კომპიუტერზე გაეშვა, ცხადია რომ ვერ დავინახავდით ნამდვილად ჩქარა გაფრინდებოდა, საერთოდ გადაღბნილი მწვანე იქნებოდა აქ. მოკლედ, ბევრი საუბრის გარეშე ეს არის ერთ-ერთი პატარა დემონსტრაცია თუ როგორ მუშაობს CPU. შემდეგ ჯერზე განვიხილოთ თუ როგორ დავწერე. ცხადია ხელით არ დამიწერია, ალბათ ახალი ამბავი არაა. როგორ დავწერე ამ ხელა კოდი? მანამდე კი მადლობთ ყურადღებისთვის. გავდებით შემდეგ ვიდეოში.